Turkish Railway Vehicles Industries Smir, Turkish წარმოებულმა, აიხა ეკრანზე ხედავთ, პირველმა ელექტრომატარებელმა ქვეყანაში ოპერირება დაიწყო თურქეთის სახელმწიფო რკინიგზისთვის გადაცემული ელექტრომატარებლის გაშვების ცერემონიას. Ქვეყნის ტრანსპორტის და ინფრასტრუქტურის ministris დაესწრო. Ადგილობრივი თურქული მედიას აგენტოები გადმოსცემენ ინფორმაციას, რომ მატარებელი ადაპაზარი გებზეს მიმართულებით დღეში 5 რეისს შეასრულებს და დღეში 500-მდე კილომეტრს დაფარავს. Ქვეყნის ტრანსპორტის და ინფრასტრუქტურის სამინისტროს განმარტებით მატარებელი სრულად ადგილობრივი მასალით არის წარმოებული. Მატარებლის საკრუიზო სიჩქარე 160 კილომეტრი საათში იქნება. Თურქეთის ინფრასტრუქტურის მინისტრი ამჟამად მატარებლის ორი პროტოტიპი და ერთი საოპერაციო ვარიანტია წარმოებულიო, ამასაც ხადებს და 2024 წლისთვის ქარხანა 4 მატარებელს, 2025 წლისთვის კი უკვე 15 მატარებელს წარმოადგენს. ხოლო თურქეთის ინდუსტრია გეგმავს, რომ 2030 წელს უკვე 56 ელექტრომატარებლის წარმოებას შეძლებს. Zogadat barem rom gadavkhedot vitarebas Turketis ekonomikashi mimdinare tsilis pirvel kvartalshi Turketis ekonomika ari 4% gazdili, rats 1% aghemateba analitikosebis mier prognozirebul machvenebels tsina kvartaltan shedarebit Turketis ekonomikis motsuloba 0,3% gazdili da mtliani shida produktis motsuloba mimdinare fasebshi 4 trilion 600 miliard liras sheadgens es 220 miliardi dollaris ekvivalentia. Დღევანდელი კურსის გათვალისწინებით, ამაზე ცოტა მოგვიანებით, მიუხედავად ეკონომიკური ზრდისა, თურქული ლირა არის რეკორდულად გაუფასურებული. გუშინ გიყვებოდნენ ჩემი კოლეგები ამ თემაზე საქმეა საღამოში. დღეს 1 ამერიკული დოლარის გასვლითი კურსი 21 ლირაზეა. ეს ისტორიაში დაფიქსირებული უმაღლესი გაუფასურების მაჩვენებელია და თურქეთის ეროვნული ვალუტის მკვეთრი გაუფასურება რეჯეპ ტაიპ ერდოღანის გამარჯვებით არის განპირობებული. თუმცა მხოლოდ არჩევნებში ერდოღანის გამარჯვების მიზეზით, ესე ხისტად თქმა, იცით როგორ არის, ეს უფრო ინვესტორების მხრიდან დამოკიდებულების ნაწილია, რომელიც არ მოსწონთ და არც ადრე უჭერდნენ მხარს ზოგადად ინვესტორები ერდოღანის ფულად საკრედიტო პოლიტიკას, რომელიც ინფლაციის მიშვებას და დაბალ რეფინანსირების განაკვეთებს ითვალისწინებს. იდეაში მარტო რეფინანსირებაში არ არის საქმე. Არანაირი მონეტარული ინსტრუმენტები ინფლაციის შესამცირებლად თურქეთში უბრალოდ არ გამოყენებულა. Და ამიტომ ინვესტორების დიდმა ნაწილმა დატოვა თურქეთის სახელმწიფო ფასიანი ქაღალდები, გაიტანეს თანხები, რამაც ნუ ცხადია ლირას მკვეთრი გაუფასურება გამოიწვია. Რას იზამს რეჯეპ ტაიპ ერდოღანი, რომელსაც პრეზიდენტად არჩევა მიულოცეს უკვე ყველამ, დაწყებული ბაიდენიდან დასრულებული ზელენსკით და მოსკოვ დაბომბილი პუტინით, გამოჩდება. ის აპირებს, რომ მთავრობა გადაახალისოს და რამდენად იქნება აი ამ მთავრობაში ეკონომიკურ რეფორმებზე და განვითარებაზე ორიენტაციას გამოჩდება. ნეო ორთოდოქსული მიდგომები, რასაც ეკონომიკასთან დაკავშირებით ავლენს თურქეთის პრეზიდენტი და მისი ეკონომიკური მრჩევლები, სერიოზულად აფერხებს ინვესტიციების შემოდინებას ქვეყანაში, თუმცა შესაძლოა ესეც ერდოღანის ასე ვთქვათ გააზრებული მიდგომა და არჩევანია. გულისხმობს სახელმწიფო ფასიანი ქაღალდებიდან ინვესტორების გასვლას. ვერაფერს გეტყვით. Მე პირადად კარგ სამაში ვერაფერს ვერ ხედავ. იმ ფონზე, რომ თურქეთის ჯერ კიდევ მოქმედი შინაგან საქმეთა მინისტრი არ დაგავიწყდეთ, ღიად მოიხსენიებს დასავლეს და კონკრეტულად ამერიკას, როგორც თურქეთისთვის მტრულ მხარეს. Ანუ ესეც ერთგვარი მინიშნება იყო, რომელიც ერთ-ერთ წინასაარჩევნო მიტინგზე შინაგან საქმეთა მინისტრმას ბრძანა. ნახოთ ამ კვირაში მეტი გვეცოდინება, როგორ დააკომპლექტებს ერდოღანი მთავრობას. ქართულ საზოგადოებას შევახსენებ, რომ რამდენიმე წლის წინ მის მიერ მიღებული გადაწყვეტილებით პრემიერ-მინისტრის პოსტი თურქეთში გაუქმდა და ეს საპრეზიდენტო მართველობის უკიდურეს გაძლიერებად შეფასდა. თავად ერდოღანის მხარე, ანუ გუნდი, პრემიერ-მინისტრის პოსტის გაუქმებას რაღაცა უფრო ლირიულ ახსნას უძებნის. Vin s-ar unda danishnul iqo premier-ministrato, sul khonda an uchteboda ambitsiebi, rom pirveli unda gamqhtariqo da huyeshbakso, unda gavaukmeto da dideba alakso, aise pikrobnen da pikroben turketshi, esets mtsiredi mimokhilva turketis ekonomikisa da elektromatareblebis tsarmoebisa.
Ho, Israel se cheba turkets da mat monetaristeps, da mindam telepasului zgeblobit githratrom, საქართველოს ეროვნულ ბანკში რამდენადმე ძლიერი ეკონომისტების და ფინანსისტების გუნდია ამ შემთხვევაში ვიდრე თურქეთის ცენტრალურ ბანკში და ეს კიდევ ერთმა გუშინდელმა გადაწყვეტილებამაც დამარცმუნა ეროვნული ბანკის მიერ მიღებული გადაწყვეტილებით კომერციულ ბანკებს უცხოელების მიერ განთავსებულ დეპოზიტებზე ლიკვიდობის მოთხოვნა გაეზარდათ სები შეფასებით ბოლო 2 წლის განმავლობაში რუსეთიდან საქართველოში შემოსული კაპიტალი შესაძლოა დროებითი ხასიათს ატარებდეს და არამდგრადი იყოს, ამიტომ მნიშვნელოვანია რომ ისინი განსხვავებული სახით იყოს ბანკების ფინანსურ მაჩვენებლებში ასახული. ხო და ამიტომაც სებმა ამ დეპოზიტებზე ლიკვიდობის მოთხოვნა გაზარდა და 2023 წლის აპრილის მდგომარეობით ჯერ სტატისტიკა რომ მინდა იცოთ უცხოური კომპანიები და ფიზიკური პირები ქართულ ბანკებში 7 მილიარდ 600 მილიონი ლარის დეპოზიტებს ინახავენ და აქედან 6.5 მილიარდი ლარი ფიზიკური პირების დეპოზიტს შეადგენს ხოლო 1 მილიარდ 100 მილიონი იურიდიულ პირების დეპოზიტებზია საუბარი ფიზიკურ პირებს შორის ყველაზე მეტი თანხა 2 მილიარდ 400 მილიონი ლარი ბანკებში რუსეთის მოქალაქეებს აქვთ განთავსებული 2022 წელს რუსეთის მოქალაქეთა დეპოზიტები 1 მილიარდ 900 მილიონი ლარით გაიზარდა. მოკლედ საქმე ასეა. თუ წინა წელს აღნიშნული თანხები ბანკების მიერ ძირითადად ლიკვიდურ აქტივებში ინახებოდა 2023 წლის დასაწყისიდან, აი შეიმჩნევა ამ თანხების გამოყენება ძირითადად სხვა შედარებით ძვირი რესურსის გასტუმრებისთვის, ვინაიდან კაპიტალის ამ შემოდინება შესაძლოა დროებითი ხასიათი ქონდეს და ამიტომაც შეფასდა და მიზანშეწონილობით მათ ლიკვიდურ სახსრებში შენარჩუნება გადაწყდა. ფინანსური სტაბილურობის კომიტეტმა რუსეთის რეზიდენტებისთვის უცხოურ ვალუტაში განთავსებული დეპოზიტების ლიკვიდობის მოთხოვნის, ანუ გადინების განაკვეთზეა აქ საუბარი, 80%-ამდე გაზდის გადაწყვეტილება მიიღო, ანუ გაორმაგდა გადინების განაკვეთის ხარჯი და შეგახსენებთ, რომ აღნიშნული განაკვეთი 30-40 ფარგლებში იყო იმისთვის, რომ ქართული კომერციული ბანკები ხო, მეორე თქო, ქართული კომერციული ბანკები რომ მოემზადონ აი ამ ცვლილებისთვის, დრო აქვთ. რადგან ეს ცვლილება ძალაში შევა 1 სექტემბრიდან და იმედია ქართულ მომხარებლებზე სარკისებრად ახლა ამას არასახავენ. ქართული ბანკები ამ გადაწყვეტილებას ბანკებმა ისედაც გვარეანად იხეირეს და შეივსეს საკუთარი სავალუტო თუ სალარე შემოსავლები რუსი მიგრანტების თუ მიგრანტების ხარჯზე, ამიტომ ყურადღებით იყავით და ჩვენც არ გამოგრჩება არაფერი ამ მიმართულებით, თითქმის უკვე ვატყობთ როგორ აისახა ბანკების მხრიდან და გაძვირდა სხვადასხვა მომსახურებები ფიზიკური თუ იურიდიული ადგილობრივი ანუ რეზიდენტი პირებისთვის საქართველოში. აქვე რამდენიმე ინფორმაცია, ვისაც გაინტერესებთ მთავარი ფინანსური ინსტიტუტის ანგარიშები და ინფორმაცია ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი პაპუნა ლეჟავა აცხადებს, რომ საქართველოს საფინანსო სექტორი შეერთებულია შტატების დიდი ბრიტანეთის და ევროკავშირის სანქციებს. მან ასე უპასუხა ჩვენს კითხვას, ანუ BMG-ს რეპორტიორის შეკითხვას, რომელიც ეხებოდა მთავრობის წევრების განცხადებას, რომ საქართველოს სანქციებს არ შეუერთდება. ბატონმა ლეჟავამ ამ კითხვაზე პირდაპირ პასუხისგან თავი შეიკავა და თქვა, რომ საქართველოს რუსეთისთვის სანქციები დაწესებული არ აქვს, თუმცა ფინანსური სექტორი შეერთებულია ევროკავშირის, დიდი ბრიტანეთის და შეერთებული შტატების მიერ დაწესებულ სანქციებს და მეტიც ეროვნულ ბანკს უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ არც ერთი შემთხვევა დაუფიქსირებია ქართული კომერციული ბანკების მხრიდან სანქციების დარღვევისა, თუმცა შიდა კონტროლის შესახებ რამდენიმე შენიშვნა ჰქონდათ მარეგულირებელს კომერციული ბანკების მიმართ. და ხო, ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელი არჩილ მესტრიშვილი პუშინ პარლამენტში ანგარიში წარდგა 2022 წლის საქმიანობის შესახებ, რომელიც მოიცავს ფულად საკრედიტო, სავალუტო და საზედამხედველო პოლიტიკის მიმოხილვას და აუდიტორული ფინანსურ ანგარიშგებასაც. ძალიან მინდა ბატონ არჩილთან და ბატონ პაპუნა ლეჟავასთან გასაუბრება ამ დღეებში და იქნებ ნახოთ. ეს ფორბს კვირაში მოახერხოთ ერთობლივად მოკითხვები ეროვნული ბანკის გუნდს, რომელთა მიმართებით განსხვავებით მათგან სხვათშორის აზრს შემპარვია მათში ეჭვი. ეს გავლილი საკითხია მაღალი ინფლაციური წნეხებით.
Ho, răcea e chiar de vreți să aici, sromel să amartele ne dăș pute. Să capul să zogadă obiți goniur națiul, să Europa și vișchenzone luba uvizom imospui și cele bise mecanismiz gazdele baz gigmazda, am gigmaztan, am să aici tân, ca au și rebite Europa Parlamentul da, să apucăm consultații biucă dacă bolii, așali să canon de vot suleba urieta zuzda să mi slis bolom de ikne vam zata is uvizom regimi și cele bise mecanismiz da am cu idereps, cadet scotele bise mire bise mizani, migrația este tân ca au și rebuli riscă bise mcileba. Da, ara legaluri activobe bise agmopra. Axa nishnavia rom savizo regimis droebit checherebis mekhanizmi Evrokavshiris kanumdeblobit gatvalisinebulia da es shezgudo mkholod im shemtkhovashi mokmedebs tuki sakhmtsipo usaptkhovebastan dakavshirebuli riskebia. Tsnobistvis getqvit Evrokavshirs uvizo mimosmis rezhimi aks 61 sakhmtsipostan matchoris aris sakartvelots da Evrokavshirs ganzghadebashi Marti va tăgni șnulia. Uvizo regimul s-a mocmet de mam. Dar am șnulă vani sărgebeli mă uțana. Eurocaușii de cercuri ne-aș. Tumtza am inițiativă. Isit gamu alunina. Rom uvizo regimul așe să zvoa chelișe uțcos. Ara legalor migrația s-a tăt. Sfat de sfat riscă bizerdas. Magalitat gasul slăpși. Balcanuri să chemți coa bier. Doar tranzitul zona dixneno. Dar mă tăhmare bite Eurocaușii și șesua. Ucșveul didi raudeno bis migrante. Mașe zile suda. Iam vitare bășii. Albat ismi se ertaderti kitkva, razets gushims jelob da sazogadoeba, shesazloa tu ara ro Evrokavshirma sakartvelostan dakavshirebit, vtkvat, upro katsri damokidebuleba gamoavlinos, rotsa es kanoni legaluri gakhteba, vidre magalitat adgilobrivi diplomatiuri demarshebi, ratsa khteba da mkvetrad gauaresebuli urtiertobebi. Aitsit gaacherebs tu ara Evrokavshiri uvizom imoslas Politicuri pasis gadahtis gamo am kveqanaze da sruliat gadareul msoplioshi qvelaperi aris shesazlebeli. Shesazlebelia rom magalitat migvigon anu mogtsen Evrokavshiris kandidati statusi miukhedavat 12 punktis formaluri tu araformaluri shesrulebisa. Chemi azrit formaluri shesrulebisa, radgan es ikneba am shemtkhovashi tsaltsakhat politikuri gadatsqoteleba. Iseve rogorc ragitkhrat შეიძლება მიგრანტების თემაზე აპელირებით ევროკავშირმა უბრალოდ გაამკაცოს წესები ამ ღმერთმა დაგვიფაროს შეაჩეროს უკეთეს პოლიტიკურ ურთიერთობამდე უვიზო მიმოსვლას. Რამდენადაც თულაც არ უნდა წარმოვიდგინოთ ეს რეალობა პოლიტიკური გადაწყვეტილება ეს რადიკალიზმსაც ითვალისწინებს. Ასე რომ იდეაში ურთიერთობის იმ ტონალობიდან გამომდინარე ადგილობრივი დემარშების გათვალისწინებით, რაც მივიღეთ ბოლო თვეებში, მზად უნდა ვიყოთ ყველაფრისთვის. Როგორც მძიმე გადაწყვეტილებებისთვის, ასევე უნდა მოვდუნდეთ და დაველოდოთ შესაძლო სასიამოვნო სიტუაციებსაც. Რომლის წინაპირობა შესაძლოა გახდეს, არ ვიცი. Მაგალითად, ნიკა გვარამიას გათავისუფლება, მიხეილ სააკაშვილისთვის სამედიცინო სერვისების სხვა ქვეყანაში გაწევა. Ნახოთ, რა იქნება და რა გადაწყვეტილებაზე გავალთ წლის ბოლომდე. Cargi ambavi, sakartvelos ekonomikistvis aris is, rom sakartvelos gardabnis municipalitetshi ukatsravat qvelaze didi 350-430 dadguli megavatis simzlavris kombinirebuli tsiklis energoefektorit po elektrosadguri, anu gardobani samis mshenebloba ogond igegmeba, mtavrobis gadatsqvetilebit kompaniya gardabnis tkhosadguri samshi sakartvelos davtobisa da gazis Corporației Scutnul Cilis, Asi Procentis Gasusebis Taubazeda, proiectis Gansahorcileva, investoris Mozebis Mizin, tu ca aucțiunis Gamotshadeba, Rogorcir cu aucțiunis Shedega, CCU-ul investori, Gardabani Samis, Fenebloba, Tposadguris, exploatația și ceașuebaza Ikneba, Pasuh Izgebeli, Ristvisac, Mas Mieceba, Uthic Lisuada. Nahet, amonaridim Taurobis Gansahadebida, investoris Shercevis, Tavari Piroba, asta e Ikneba, Tposadguris, Fenebloba, Havelaze, Dabali, capitaluri, Harji, Ert Megawatt Zegatului. Icit rom garantirebuli simzlavris darebi isazgvreba kapitaluri danaharjebis shesabamisat da imistvis rom elektroenergia rats sheidzleba dabal basat mivighot. Vinda akhali tposadguris shenebloba maksimalurat efektianat moxtes es is parametrebia romelis kseli stabilurobistvis aris gansazvuli. Atsqadebs baton Levon Davitashvili igi vicepremieris garda ekonomikisa da mdgradi gamitarebis ministri gakhlot. Me shegaxsenebt rom gardabnis municipalitetshi tavdapirovat 272 megavatze იყო საუბარი მესამე თო ელექტროსადგურის მშენებლობაზე. თუმცა მომატებული მოთხოვნიდან გამომდინარე, სიმძლავრის გაზდის გადაწყვეტილება იქნა მიღებული. ცნობისთვის მუნიციპალიტეტში პირველი 230 მეგავატიანი თოსადგური, რომლის ღირებულება 250 მილიონს შეადგენს, 2015 წელს გაიხსნა.
ამავე სიმძლავრის მეორე თფოსადგური ექსპლუატაციაში 2020 წელს შევიდა. Ეს ნამდვილად საშური და კარგი საქმეა საქართველოს ეკონომიკისთვის, რომელიც 4 წლის თავზე როცა დაიმედია თფოსადგურის მშენებლობა დასრულდება, ელექტროენერგიის მოხმარებაც გვარიანად გაზრდილი იქნება და იმედია ამასობაში თფოსადგურის მშენებლობის გარდა განახლებადი ენერგიის ჰიდრო, მზის და ქარის სადგურებიც მრავლად წამოგვეწევა, თორემ არ დაგვაუწყდეს, რომ აი ეს თფოსადგურები ძირითადად მუშაობს ბუნებრივ აირზე, ანუ გაზზე. Და საიდან ვიძენთ ბუნებრივ აირს და გაზს? ისტორია დაბრუნდით. ხუთიანი. იგულობთ რუსეთში, აზერბაიჯანში. რაში ცხარჯავ და გადის მყარი ვალუტა, როგორც ამას გენიალური მიმინო ითხოვდა და კაცმა არ იცის კიდევ გაზის ქემებში ისეთი საშუალო კომპანიები არიან თუ არა ჩავხტარი, როგორც ეს მაგალითად აზერბაიჯანიდან და რუსეთიდან ელექტროენერგიის იმპორტირებისას ხდება. ვახსენეთ თავრობა და ბარემ ერთი ამბავიც, მით უმეტეს უკვე ადგილზია საქართველოს პრემიერ-მინისტრი და მისი თანხლები სამთავრობო დელეგაციაც. ირაკლი ღარიბაშვილი ევროპული პოლიტიკური გაერთიანების IPCC-ის მეორე სამიტში იღებს მონაწილეობას. ევროპული პოლიტიკური გაერთიანების მეორე სამიტი 31 მაისს და 1 ივნისს მოლდოვის დედაქალაქ კიშინევში ჩატარდება და ტარდება და სწორედ მოლდოვის დედაქალაქშია პრემიერ-მინისტრი, რომელიც სამიტზე მრგვალი მაგიდის ფორმატში დაგეგმილ თემატურ დისკუსიებში მიიღებს მონაწილეობას და მთავრობის მეთაური სამიტის პარტნიორებში ასევე გამართავს მაღალი დონის შეხვედრებს და იმედია აი ამ მაღალი დონის შეხვედრებს შორის ძალიან ბევრი ლიდერი არის ჩასული კიშინევში. იქნება განხილვა მის კოლეგასთან, პრეზიდენტ სანდუსთან, ისეთ თემებისა თუ როგორ ახერხებს რუსეთის მოსაზრე მოლდოვა, რომ სრულად გათავისუფლდა რუსეთის ენერგორესურსებზე დამოკიდებულებისგან, განსხვავებით საქართველოსგან. და არც მოლდოვა და არც საქართველოს მინდა გითხრათ, რაიმე ახალი ენერგოსაბადო არ აღმოუჩენიათ, მაგრამ სხვაობა სახეზეა. როგორ ახერხებს საქართველოს ეკონომიკის მსგავსი მოლდოვა, რომ ერთგული იყოს საერთაშორისო სანქციების, არ გამოიწვიოს ამითი უცხოელი პარტნიორების დემარში და ამას სატომღაც ვერ ვახერხებთ ჩვენ, ანუ საქართველო, ვერ ახერხებენ საქართველოს მართველები. როგორ ახერხებს მოლდოვა, რომლის ერთადერთი უპირატესობა საქართველოსთან შედარებით არის ის, რომ ყავს 1 მილიონი ევროკავშირის მოქალაქე, ანუ მოლდოვას 1 მილიონი მოქალაქე იმავდროულად არის რუმინეთის მოქალაქეც, რომელთაც აქვთ საშუალება შეუფერხებლად იშრომონ ევროკავშირის ზონაში და მიუხედავად ამისა საკითხი რუმინეთთან გაერთიანებაზე არც დგას და საუბარია მხოლოდ ევროკავშირზე, სადაც სხვათშორის არც კიშინეუს მერი, ან მაია სანდუ, ან მოლდოვას პრემიერ-მინისტრი არ გამოდიან გაუგებარი განცხადებებით და ქვეყანამ მიჰყავთ ევროკავშირისკენ, სადაც გაერთიანებას 2030 წლამდე აპირებენ მათ შორის ოკუპირებული ტერიტორიის ჩათვლით. გეგმა ასეთია და რატომ ვერ ვახერხებთ ჩვენ და რითია ასე განსხვავებული ჩვენი პოზიციები, ანუ მოლდოვასი და საქართველოსი, რომელიც მოსახლეობით, ეკონომიკით, ოკუპირებული ტერიტორიები ძალიან გავს ჩვენს ლამაზ საქართველოს, იმედია ირაკლი ღარიბაშვილი მოიკითხავს ამ გამოცდილებას და გვეტყვის შემდეგ, რატომ გამოსდის მოლდოვას ის, რაც არ გამოვდის ჩვენ ევროკავშირის და დასავლური სტრუქტურებთან ურთიერთობების მიმართულება. ჩვენ ველით სამთავრობო დელეგაციის დაბრუნებას ამ კითხვებზე პასუხის მისაღებად, უნგრეთი რომ იყვართ ეს გავიგე, ორბანს მიშაც უყვარდა, ამასაც შეგახსენებ და აქვე კარგახანი არ მომიკითხავს ნიკა გვარამია და მას გამძლეობას უსურვებ, თითქმის დარწმუნებული ვარ, რომ წლის ბოლომდე ის მის პირად და საქმიან ოჯახს აუცილებლად დაუბრუნდება, ამბობ მაგრად და მოიწერეთ თუ რამე.